ეს ტექნიკა ახალია. არის დაახლოებით 20 წელიწადია რაც ცნობილია ეს ფერადი თხევადი მინა, რომელიც ღუმელში გამოწვის გზით მიიღება. საკმაოდ რთული პროცესია ხატვისა და შერჩევა ჭირდება ფერებს, შერჩევა ჭირდება ზედაპირს, ყველაფერს გასათვალისწინებელია ბევრი ნიუანსი. და მინდა გითხრათ, რომ აი ამ ტექნიკაში, ან ხატვის ერთგვარ მანერაში, თუნდაც იარაღების შერჩევაში საღებავის ზედაპირზე გადატანის მიზნით, მე მაქვს ჩემი მიგნებები და მარტო ჩემია. და ასეთი სახით შეიქმნა მრავალფეროვანი ნამუშევრები სხვადასხვა ტექნიკით. არსებობს თხევადი მინის შედგება, რომელში არსებობს მხარი მინის შედნობა. ჩვენ ამ სამივე დარბაზში გვაქვს ამ სამი სხვადასხვა ტექნიკის ყველანაირი ნიმუში. ჩემთვის უპირატესობა მხოლოდ ის არის, თუ აი ჩემი შინაგანი სამყაროს, რომელზეც უკეთესად გადმოვეცი. შეიძლება ყველგან გადმოვეცი ეს, მაგრამ მაინც ყველაზე მეტ შესაძლებლობას ალბათ თხევადი მინა იძლევა, თხევადი საღებავი. ეს რამდენ გრადუს ცელსიუს? ეს 8 გრადუს ცელსიუსზე დნება ღუმელში. სამუდაოდ ხდება ეს შედუღება ფერების ამინაში, ამას არაფერი არ ემართება, უძლებს იმდენად, ვიდრე ეს მინა თვითონ არსებობს. საღებავი არის წარმოშობილი მინისაგან, ალბათ ქნილია და თხევადი ორი კომპონენტი, რომლისგანაც მე თვითონ ვღებულობ ამ საღებავს და ეს ქნილი არის თვითონ მინიდან წარმოშობილი. და მე აი ის სისქერა, სასურველი სისქერაც საჭირო ამას, მე თვითონ გრძნობ თვალით და ხელით.